თბილისის მწვანე დედაქალაქი მერიამ სემინარს უმასპინძლა. შეხვედრა ევროკავშირის მიერ ინიცირებული წყლის ეროვნული პოლიტიკის დიალოგის ფარგლებში გაიმართა. თბილისი მწვანე დედაქალაქის პროექტი ითვალისწინებს თბილისისთვის მწვანე ქალაქის კონცეფციის შემუშავებას. შეხვედრის მონაწილეები გაეცნენ ჰოლანდიის და ესტონეთის ქალაქების წარმატებულ მაგალითებს მწვანე ქალაქის კონცეფციის დანერგვის კუთხით. მწვანე ქალაქის კონცეფცია ეს არის ევროპული ინიციატივა, ჩვენი ესტონელი, ჰოლანდიელი პარტნიორების მხარდაჭერით, ევროკომისიის მხარდაჭერით ხორციელდება ეს კონფერენცია და რეალურად მისი მიზანი არის თბილისის მწვანე ქალაქად, ეკოლოგიურად სუფთა ქალაქად გადაქცევა. მთავარი აქ არის არა მარტო სკვერების ზონების, რეკრეაციული ზონების განვითარება, არამედ აქ არის თვითონ ყოფის, წესის, თვითონ წესრიგის, რომელიც უნდა არსებობდეს ქალაქში, ენერგოეფექტური ტიპის გადაკეთებად, არსებობს ის, რომ შიდა ქალაქში უნდა იყოს აუცილებლად რეკრეაციული ზონები და უნდა იყოს დასასმენებელი ადგილები მოსახლეობისთვის.